უმაღლესი მეჯერ დავამთავრე ზაქარია ფალიაშვილის სახელობის მუსიკალური სასწავლებელი 4 წელი ვისწავლე იქ საესტრადო განყოფილება შემდგომ ჩავაბარე სამართალმცოდნეობაზე დავამთავრე მაგისტრი ვარ და ამავე დროს ეხლა ვამთავრებ ჯიპას სასერტიფიკაციო პროგრამას პიარ და საზოგადოების საზოგადოებასთან ურთიერთობა ვარ ის რაც მინდოდა რომ ყოფილიყო მუსიკოსი ვარ აუ ძალიან ძნელია თქვა ის რა მოხსნა საკუთარ თავში. ბავშვს ბევრი ისეთი ნაკლი მაქვს და მინუსი რაც არ მომწონს და რაც მომწონს ის არის ალბათ ის რომ ვაკეთებ იმას რაც მიყვარს. რთულია, იმიტომ რომ ბევრი კუმირი მყავს ონ სხვადასხვა სფეროებიდან რა. ძალიან ბევრი. ერთს ვერ უტყვი ახლა. უფ რომელი მიყვარს ალბათ ხო? ფეხბურთი რა თქმა უნდა, ეს არის საუკეთესო სპორტის სახეობა. ასევე ნუ ცხენოსნობა არის ჩემი ისეთი დონის გადაცება, რომ აი თითქმის პროფესიონალურამდე მისული, ბავშვობაში დავდივი პოდრომის სპორტ სკოლაში და კრივი და რა ვიცი, საერთო სპორტი მიყვარს და ყველა სპორტის სახეობა არის ძალიან კეთილშობილი საქმე, იმიტომ რომ ადამიანის სულიერ და ფიზიკურ გაჯანსაღებას უწყობს ხელს. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა ყოფილიყავი მომღერალი და მუსიკოსი. არავის არ მინდოდა ყოფილიყავი მეხანძრე ან პრეზიდენტი ან რაღაც პოლიციელი. მიუხედავად ისა, რომ ძალიან საპატიო პროფესიებია, მინდოდა ყოფილიყავი მუსიკოსი და ვარ. ძალიან დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი კარგად ფეხბურთს. სამწუხაროდ ვერთამაშობ ისე როგორც მიყვარს. ძალიან ბევრი ამის. იმდენ რამეს რომ არ ვიცი. საერთოდ იმ ადამიანების კეთილშურით მშურს, ვინც ამბობს თუ გულწრფელად ამბობენ, რომ არაფერს არ შეცვლიდნენ, არაფერს არ დანოვენ რა. ძალიან ბევრი რამეს ვნანობ. პროდუქტში იმას რომ ალბათ არ ვაწყენინებდი იმ ადამიანებს, რაც ჯერ ვაწყენინე. არ ესე პირველი კოცნა მართალი რომ თქვა, ესე არ ვიცი, მაგრამ პირველი კოცნა როცა ვაკოცე გოგოს სიყვარულით, როცა ის შემიყვარდა, არის ჩემი საცოლე და ეს არის პირველი კოცნა. უფ. ის რისკენაც ადამიანები მიდიან ყოველდღიურად, ყოველწუთიერად, რასაც ეძებენ. და ის რის გარეშეც ვერ ეძლებ და რეალურად ყველაფრის ძიება იწყება აქედან რა. პირველივე ამოსუნთქვიდან, როცა გადაჭრიან ჭიპვარს და შენ უკვე იწყებ ჩხავილს და სუნთქვას, იწყებ ძებნა სიყვარულის. ყველაზე ბედნიერი ალბათ არ ვიქნები ორიგინალური და ვიტყვი, რომ ვიყავი ბავშვობაში. იმიტომ რომ ეს არის დრო, როცა შენ გაქვს მოცემული ყველაფერი და შენ გარესამყარო ზრუნავს იმისთვის, რომ იყო ბედნიერი და აქედან გამომდინარე, როდესაც იზრდები, რაღაც წყალიბდები, მიდიხარ წინ ყოველთვის გენატრება, ამიტომაც ენატრება ყოველს ბავშვობა, იმიტომ რომ უზრუნველი ლაღი და დრო, როდესაც იყავი ყველაზე ბედნიერი. ეს თქმა ყოველთვის მინდოდა და ყოველთვის ვიტყვი რომ მინდოდა ამის თქმა და ალბათ როცა იტყვი რომ ეს რაღაც თქვი, მაშინ უკვე აღარ გამოდის რა. ეს არის ის რაც რისთვისაც ადამიანები მოღვაწეობენ, რისთვისაც ადამიანები აკეთებენ ნებისმიერ საქმეს, ნებისმიერ პროფესიაში. აჩვენო სხვა ადამიანებს შენი დამოკიდებულება ამა თუ იმ საკითხის მიმართ, აჩვენო ადამიანებს ის რომ რაღაცა გინდა უფრო უკეთესი გახადო, უფრო უკეთესობისკენ შეცვალო სამყარო. ის პატარა სამყაროა თუ დიდი სამყაროა, ამას არა კონკრეტიკას ხა მნიშვნელობა. უფრო უკეთესობისკენ წაიყვანო რაღაც კუთხით, შენი ქვეყანა თუ შენი ქალაქი თუ შენი ქუჩა თუ შენი, აი ყველაფერი ესე იწყება რა. ამის თქმა მინდა ყოველთვის, რომ ადამიანებს უთხრა ეს, რომ რაღაცა მინდა მივაწოდო და რაღაცა მინდა შევქმნა მათთვის.
ბევრი სისულელე ჩა უფრო მეტი სისულელე ჩამიდენია ალბათ ვიდრე რაღაც ქვიანი ნავიჯები გადამიდგამს რა სამწუხაროდ ესე ხდება სამწუხაროდ ვერ ცხოვრობ ადამიანები რაღაც გრაფიკით და შენი ტვინი არ გავს მიხედავს რომ ეს ხელოვნური ინტელექტი კომპიუტერის ხრო მიამსგავს ადამიანის ტვინს ვერაკ ხერხებ ისეთ დონის რესტარტს ვერა ხერხებ შატდაუნს ისე რომ ესე მე გაწერილა წახვიდე და რაღაც თეორიებით ან ზუსტი რაღაც იმებით რა ვქო კარდიოგრამის ცეპით ესე იცხოვრო რა. ბევრ სისულელეს ვაკეთებ. ამიტომაც არის ცხოვრება ძალიან მაგარი, რომ სისულელეების კეთების შანსიც გაქვს და ამავე დროს გაქვს შანსი რომ აკეთო კარგი ჭკვიანური რაღაცები, თორე. მაშინ დაემსგავსებოდა ყველაფერი, ეს ხაზი როა ხო იცი, რაღაც ბედის წერის, რომელიც უნდა ესე ჭადრაკივით ითამაშო. არ გამოდის 4 და 5 სვლის, აი ეს გროსმეისტერი ხო არის, იმიტომ ჩემზე მაგარი მოჭადრაკე, რომ 4 5 სვლით წინ აკეთებს გათვლას, ხო? ეს რო არ გამოგდის და კარგია რო არ გამოგდის. ამიტომაც ქვია ზოგ რაღაცას სისულელე, ზოგ რაღაცას ჭკვიანური ნაბიჯი, ზოგ რაღაცას აბსურდული რაღაც თავხედური და ასე შემდეგ. ეს არის კარგი. საუკეთესო რაც მაქვს ისევ და ისევ ეს არც ნიუთებთან მივა, არც ფინანსებთან მივა, არც შეიძლება ხელშესახებ რაღაცებთან მივიდეს. ეს არის ჩემი ოჯახის, ჩემი მეგობრების, ჩემი ძვირფასი ადამიანების, ჩემი სიყვარულის, რაც მაქვს ერთობლიობა, რაც მე მაყალიბებს საბოლოო ჯამში ადამიანად, იმიტომ რომ ჩვენ ხო სოკოებივით არ ამოვდივართ წვიმის შემდეგ, ხო? ეს არის საუკეთესო რაც მაქვს. მე ვარ თუ არა მათთვის ისეთივე, როგორი საუკეთესოც მათ მომანიჭეს ის გრძნობები და ის შეგრძნებები, რაც მათგან მაქვს. ეს მეორე თემაა და თუ უცდილობ ისე, როგორც ისინი იმსახურებენ, მაგრამ საუკეთესო ეს არის ჩემთვის. ძალიან ბევრ ამას განვიცდი. ძალიან ბევრ ამას. ერთ-ერთი განვიცდი იმას, რომ ბევრი რამე როგორც ადამიანს, როგორც პროფესიონალს მაკლია, იმიტომ რომ თავის დროზე რაღაც მომენტში და ეგ მომენტი როდის დგება არავინარიცის, არ გამოვიჩინე იმდენი შრომის მოყვარეობა, რამდენიც საჭირო იყო. საჭირო რამდენია, რაც მარიცის, ხო? ამიტომ ამას სერიოზულად განვიცდი, იმიტომ რომ შეიძლებოდა უფრო მეტად გადამედო თავი, როცა ვერ გავრისკე სადღაც წავსულიყავი. ამიტომ ბევრ ამას გაკლებს ეგეთი რაღაცები რა. ეს ისეთი განცდებია, რომ ეს ეხა ერთი რაღაცა ვთქვი, თორე ძალიან ბევრი რამ. ეგ შეკითხვები, რომლებიც არის, რომ აი თუ განიცდი რამეს, იმიტომ არ არის კარგი შეკითხვა ჩემი აზრით, რომ იმდენ რამეს განვიცდი, რომ იქიდან ამოარჩიო ერთი რაღაცა და იმას ნუ ადამიანი არ მომიკლავს და რაღაც ისეთი არ ჩამიდენია, რომ აი ეს ერთი იყოს ჩემს ცხოვრებაში ძალიან ისეთი წერტილი რაღაც, რომელიც ხას ესე უსვამს თავის ცხოვრებას, მაგრამ ბევრ პატარ-პატარ რაღაცებს განვიცდი, რაც ალბათ ძალიან დიდ იმ განცდის რაღაც სამყაროს ქმნის. არ მჯერა იმის, რომ ადამიანმა თქვას რაღაცაზე არ შემიძლია. მე ვსაუბრობ ისეთ ბუნებრივ რაღაცებზე, რაც ყველა ადამიანს შეუძლია, თუ ორი ფეხი, ორი ხელი, ორი თვალი და ანუ რას გულისხმობ? თუ ჩვეულებრივი ადამიანი ხარ რა, ხა მე შეიძლება არ შემილია რაღაც კვანტურ ფიზიკაში რაღაც ისეთი სიმაღლეებს მივახციო, მაგრამ მე რო ეს თავის დროზე მომენდომებინა ალბათ და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, და როცა ადამიანები არ ამბობენ რომ რაღაცაზე თქვათ კონკრეტულსა არ შემიძლია, ამის არ მჯერა. და ნუ ერანერი ძალა ვერ გადამარწმუნებს ამაში. ბევრი ადამიანი მინდა გავიცნო. ევრი მუსიკის ღმერთი მინდა გავიცნო, რომელიც აი სტივ ანდერს გავიცნო და დღეს ერთ-ერთი ცოცხალი მუსიკის ღმერთი. ქართული სამზარეულო, მაგაზეც კონკრეტული პასუხი არ მაქვს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძალიან ისეთი ნიშანია სამზარეულო ერის განვითარების და ქვეყნის და ერის ფსიქოტიპის და ძალიან ბევრი რამის. მე ძალიან მიყვარს ქართული სამზარეულო. ძალიან არ მიყვარს უცნაური რაღაცების გასინჯვა ხოლმე. ისეთი რაღაცების რაც ჩემთვის ცოტა მიუღებელია, მაგრამ საჭმელი ძალიან ქართული სამზარეულო. ჯერა რომ ერთ დღეს ჩვენს ქვეყანაში იქნება ისეთი სიტუაცია, სადაც ნიჭიერი ადამიანები გააკეთებენ თავის საქმეს
ესაკმე დაფასდება და ნიჭიერ ადამიანებს არ ექნებათ იმაზე საფიქრალი, რომ იმიტომ წავიდნენ ამ ქვეყნიდან, რომ ვერაფერს ვერ აკეთებენ, თორემ თქვა უნდა შეიძლება წავიდნენ, ისწავლონ ასე შემდეგ, მაგრამ ყველა ნიჭიერი ადამიანი საბოლოოდ უნდა დაბრუნდეს ჩვენ ქვეყანას და თავისი რესურსი მოახმაროს ჩვენს ერს და სამშობლოს. აუ, რა ვიცი, შეიძლება 1-2 დღის წინ, 3 დღის წინ. რაღაცა ამ ბოლო დროს შემომეპარა სენტიმენტები და ცოტა ისეთი ფილმი თუ ნახე, რომელსაც არც თუ ისე ფინალი აქვს, ამ პირიქით ისეთი ჰეპი ენდი აქვს, რომელიც რაღაცნაირად ამაღლებულია. შეიძლება, გეტყვით, ბოლო 9 მაისს სვიტირე ეხლა ხანს იყო 1 თვის წინ ჯარისკაცის მამაზე. აი მომენტზე, როცა დედა შენს რა უთხრა ბიჭო სერგო ზაქარიაძე რომ დაეცემა და გოდერძის შვილოზე, არ არსებობს რომ ნახო და არ ვიტირო. Ну, რაღაცნაირად ეგრე. ნინა სამადაშვილს როცა შევხვდი პირველად ჩემს საცოლეს. როგორი რაღაცა იცით, რომ ჩვენ არ ვირჩევთ ისეთი თავის წარმოჩენის რაღაცებს, როგორც არის ჩვენი ოჯახი, ვთქვათ, ქუჩა, ქალაქი, სამშობლო, ესეთ რაღაცებს არ ვირჩევთ. ვიბადებით, ხო? და ეს არის ის, რაც ჩვენ გვაყალიბებს ადამიანად ზოგადად. როგორიც ხარ, ისეთი ხარ. და იმიტომ ხარ, რომ იქ მოხვდი, სადაც მოხვდი რა. ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანების ერთობლიობა შენ ცხოვრებაში. ეს არის ის, საიდანაც შენ მოდიხარ რა და არ მინდა ხარ რაღაც ბანალური რაღაცები თქვა, მაგრამ მართლა ესეა, რომ შენ ქვეყანაში უნდა იყო შენი ოჯახის დესპანდი რა და ქვეყნის გარეთ შენი ქვეყნის. ხო, ეს ცნობილი ისეთი ციტატა ერთ-ერთი კარგი რომანიდან და მართლა ესეა რა, იმიტომ რომ არ უნდა აკეთებდე ისეთ რამეს, რაც შენი ოჯახის წინააღმდეგ მიდის. Ну, მე ესე ვფიქრობ. ორ შემთხვევაში მე ესეთი ურთიერთობები მაქვს. თუ სხვა-სხვანაირი ურთიერთობები აქვს, არაფერს არ მომწონს, ის ცუდი ან კარგია. Ну, ეს ყველა ადამიანმა თავისი გზა თვითონ უნდა აირჩიოს და განსაზღვროს რა. მე ესე ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სიტყვაც ადამიანებიც და არა დასაძინებელი ადგილი ან გასაჩერებელი ადგილი, თორემ ეგეთი ცხოველსაც აქვს რაღაც ბუნაგი ან ბაგაზობს და ბოსელი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის რა, ადგილი სადაც შვიდად ხარ. აი რაღაცნაირი ადამიანებია, ბევრია ეგეც რა, იმიტომ რომ ესე ერთის ამორჩევა ძალიან ბევრი მაქვს. ადამიანთან ურთიერთობაში მაქვს ძირითადად ეს, იმიტომ რომ შეიძლება ყოფილა რომ არ მოგწევი ვარ ისე თუმცა ჩემი ოჯახის წევრებს როგორც ისინი იმსახურებდნენ და როგორც ისინი როგორებიც ისინი არიან ჩემთვის მე ისეთი არ ვარ მათთვის ამცხოვრად და ეს არის ეს ტკივილები რომელიც მამაშენის დედაშენის შენი ძმის აი შენია რა და სულ შენთან არის და ვერაფერს ვერ ხერხებ ამას ხო კი ცხენია ისეთი რამე შეიძლება ვთქვა რომ აი ძალიან გაუკვირდეს ბევრს რა. მცხენია სცენაზე გამოსვლა ხოლმე. ონტ გამოსვლამდე. მე რე უკვე მეხსნება ეგ სირცხვი, მაგრამ ანუ მცხენიას კიდე რას გულისხმობ ხო ხტებით, რაღაც სასირცხულოს კი არა, აი მცხენია რა, თორემ ისეთი ხა სასირცხულო რაღაცა. მე რე იხსნება ეგ სირცხვი ნიშნობა, რაღაც აი მე რამდენი ხალხი მიყურებს და როგორ გავალ და რაღაც ეგეც პასუხისგებლობებიდან არის გამომდინარე რა. ბევრი პასუხისგებლობაც კიდევ საკუთარ თავს თვითონ მე გიჩდება რაღაცების შეგრძნებები. მაგრამ მე მიხსნება ეგ ესენიც, როცა გავდივარ. არ ვიცი, არასოდეს ჩავიცვან, ნუ ერთ-ერთ პროექტში მონაწილეობდი და მომიწა ჩავიცვა კაბა მაგალითად, ხო და ну ეგეც იმიტომ რომ ჩემი არჩევანით არ იყო, ხო? თქვათ, ჩემი არჩევანზე, ჩემ არჩევანზე თუ მიდგება, რა ვიცი, არასოდეს ჩავიცვევ რაღაც რა ქვია იმებს თალის წინდებს, კოლგოტკებს თუ რაღაც, არ ვიცი, არასოდეს ჩავიცვა ეგ. მაგრამ არტისტისთვის ცოტა რთული სათქმელია ეგ რა, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა შეიძლება ისე დაგჭირდეს, რომ გააკეთო. აუ, უამრავი კომპლექსი, ძალიან ბევრი. საერთოდ
ადამიანი დამბლიან ბევრი კომპლექსის ერთობლიობაა რა და მეც არა ვარ გამონაკლი შეიძლება უფრო მეტის ვიდრე სხვა ადამიანები ძალიან ბევრი ხა ერთი რო გითხრა მოგატყუებ და არ მინდა რომ მოგატყუო ოდრი ჰეპერნი ალესანდრო დაუტიერო ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს არის ალბათ ტელეფონი სათვალე და საფულე ეს რაც ყოველდღიურად თორე სხვა ნივთებიც არის რომელიც დამაქვს ბავშვობის მოგონებებიდან რაც საერთოდ ბავშვობა მთლიანად მოგონებაა უკვე ერთი დიდი მოგონება დარჩა დღე როდესაც პირველად აბსოლუტურად ნათლად მახსოვს სცენაზე ვიმღერებ იმიტომ რომ ეგ არის ის რამაც შემდგომ მთელი ჩემი ცხოვრება განსაზღვრა რომ ეგ დღე რო არ ყოფილიყო შეიძლება მე დღეს ყოფილიყავი ისტორიკოსი და ამაზე ფიქრობდი სერიოზულად და ძალიან ბევრი ისეთი პროფესიის წარმომადგენელი რომ პროფესიებსაც მე უაღრესადით პატივს ვცემ შეიძლება იქეც ავსულიყავ მაგრამ იმ დღემ როდესაც კენიგზელთა სახლში მე პირველად გამოვედი და ვიმღერე და ამში მე მგონი ვიყავი 7 წლის ზუსტად შეიძლება არ მოსულ მაგრამ აი ეს ემოციები მახსოვს მე ამას ხო გიყვებიან ის მოყოლილი ხო გონია რომ შენ გახსოვს და ესეც ემოთ მაგრამ ნათლად მახსოვს რა ამან აბსოლუტურად ყველაფერი გადაწონა და ამიტომ არის ძალიან ძვირფასი მოგონება თორე იმდენი მოგონება რომელიც ადამიანებს უკავშირდება შენთვის ძვირფას ადამიანებს ვინც დღეს აღარ არიან თქვა ცოცხლები ან აღარ არიან შენს გვერდით უბრალოდ ხო იმდენი მოგონება რომელიც ესე უნდა დაწეროს ყველა ადამიანმა რომ მემუარების წერა დაიწყოს ალბათ რაღაცა ძალიან კარგიც იქნება აი გამოვა რაღაც ლიტერატურული ღირებულება შეიძლება ქონდეს რაც ჩემზე უთქვამთ, რა ვიცი, არანაირი ისეთი ხანდახან ვფიქრობ, რომ ალბათ არა ვარ საინტერესო ადამიანი, იმიტომ რომ რაღაცა განსაკუთრებული ჭორი არ გამიგია ჩემ შესახებ, რა. ამიტომ დიდად ესეთი არ მახსენდება რაღაცა, რა მას გული მატკინა, თორე ხა რაღაცა პატარა ისეთი რომელიღაცა ჟურნალისტი პარ რაღაც დაწერა, მაგრამ ეს ვიღაცა ცუდად გაიმეორა, როგორც ხდება ხოლმე, შეიძლება, მაგრამ ეგეც კი არ მახსენდება. პირდაპირ მნიშვნელობით არა პირდაპირ მნიშვნელობით რა თქმა უნდა როცა ადამიანი როცა შეყვარებული ხარ მეურჯერ კარგავ თავს ეგ ისეთი ნაწილია მაგ ურთიერთობის რო არ დაკარგო არ გამოდის ხოლმე რა მაშინ რაღაცაა ცივსის ხლიანი ისეთი სწორი მეთ ცხოვრობ რა ეს რა რაღაც ულაპარაკეთ რა თქმა უნდა მეურჯერ ასევე ძალიან ხშირად მე არ ვიცი ეს შეიძლება ჩემს ირგვლივ მყოფ თუ ვერ შეუმჩნევია იმიტომ რომ თუ დეპრესიაში ვარ მე ვარ დეპრესიაში და ძულს ის ადამიანები ვინც სხვას ამყოფებს ამის გამო ის რა შენ გიხება შენი ის რასაც შენ უნდა ებრძოლო შენ უნდა ებრძოლო არის რაღაცები რაშიც ადამიანი მარტო უნდა იყოს რა და კოლექტიური ჩარევის ესეც საკითხებში არ მჯერა ხოლმე რა კოლექტიურად იმუშაო იმაზე რომ არ იყო დეპრესიაში ბათან რაღაც ძალიან ბევრჯერ მქონია ხა პატარებით დიდებით მაგრამ ვცდილობ რომ ეს არ ვაჩვენო სხვა ადამიანებს ჯანმრთელობის პრობლემების მეშინია სხვა ადამიანების მიმართ ჩემი საყვარელი ადამიანების კუთხით მათ რომ შეექმნას ჯანმრთელობის პრობლემები ამის მეშინია ყველაზე მეტად იმიტომ რომ სხვა რაღაცებს ეხლა ნუ აი სიკვდილის მეშინია ვთქვათ ხო აი ნუ გეშინია და გეშინოდეს რასიზა ხო ეს ერთადერთი ჭეშმარიტება რაც იცი ადამიანმა დედამიწაზე რომ უნდა მოკვდეა უცილებელია ეგ აქედან გამომდინარე მე მეშინია ჯანმრთელობის პრობლემების სხვადანარჩენს ყველაფერს მოული მოაგვარებ შიშის გარეშეც და ასე შემდეგ. აი ეგ არის ისეთი რამ რაც როცა შენს ძალებს აღემატებ, თან მე ის ჩემ პრობლემების არ მეშინია ჯანმრთელობის. რა არც ჰიპოქონდრიკი ვარ და არც ექიმებთან დავდივარ ხშირად, მიხედავთ რომ სახლში ექიმები მყავს და არანაირად რა. მე სხვა ადამიანების ჯანმრთელობის პრობლემებზე ვამბობ, რაც შენს ძალებს აღემატება ხოლმე რა. ისეთი რაღაცები ყოფილა რომ ნუ თულია ეს. სხვა შორის ვერ მივხვდი ჯერჯერობით, რო ცხოვრება შედგა, იმიტომ რომ იმისთვის რო ცხოვრება შედგეს, ამისთვის ყოველდღურად მუშაობ, ყოველდღურად რაღაცებს ვაკეთებ რა და აქედა გამომდინარე არ ვიცი შედგა თუ არა. არ ვიცი კარგი ცხოვრებაა თუ არა ეს რაც არის, მაგრამ ნუ ესეთია რა. და როცა ესეთია, შენია და
შენი გადაწყვეტილება რო ესე იყოს და ამიტომ ვერ გეტყვით შეგა თუ არა. ძიმე და რთული. ყოველ შემთხვევაში სხვებს ერთულებათ და ესე მეუბნებიან, მაგრამ ну, ადამიანი ის არის, რასაც აკეთებს და ადამიანი არის საკუთარი პრინციპების ჯამი რა. მეტი არაფერი არ არის. ну, ხორცს და სულს აუტბურის ხარ, სხეულს. ამიტომ, ну, მე ისეთი ვარ, როგორიც ვარ. მე მიყვარხარ, პატივს ვცემ, შეიძლება შენთვის ყველა ფერზე წავიდე და ესეც არის, თუ ჩემი ახლობელი ხარ, მაგრამ მომთხოვო ის, რომ თქვათ, მე ვიარო გვერდულად, ესე პირობითად თუ ამბობ, ეს არ გამოდის რა სამწუხაროდ. ჩემზე ამბობენ, რომ იგივე უნდა გავამეორო, რომ აქვს საშინელი ხასიათი. რატო ამბობენ, არ ვიცი, ცდებით, მეგობრებო. აი, ეგეთი ის არის რა, რომ აი, კი თქვათ, რაღაცა შეუძლია თქვა. გამიგია ეგეთის რომ თქო კარგად წერის რაღაცა არ არის ცუდი, მაგრამ ნუ აი ცუდი ხასიათები. არა, რატო არ ვიცი რა შეა პრობლემა. ზირკავთ ეგ. ბერვიტან როცა ვარ მარტო. მარტოობის სატანა არ შემელია არანაირად. ამიტომ მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა. ნუ აი იმდენად საყვარელი სფეროა კინო ჩემთვის, რომ ერთი რეჟისორი დაგისახელოთ. ამ წუთას ალბათ კოენები არიან რა ჩემ რაღაც ამ ეს ეგეთი ეტაპი მაქვს ძალიან საერთოდ. ნუ აი ძალიან ბევრი ქვეყნის, ძალიან ბევრი ჟანრის, ძალიან ბევრი ეტაპის სხვადასხვა დროს სხვადასხვა რეჟისორები მიყვარს. ასევე ფილმსაც ვერ ვიტყვი ესე გამორჩეულად რომელი, თუმცა ამ წელს რატომღაც გამახსენდა პირველი მოხუცების ადგილი აქ არის. არ გავაკეთებ, რაც არ უნდა გადამიხადონ, ძალიან ბევრ ამის. უამრავ რამის არ გავაკეთებ, თუმცა საბოლოო ჯამში ეგ შეკითხვაც ისეთია, რომ შენგან არავინ ისეთ რაღაცას არ ითხოვს რა. ჩემგან ყოველთვის არ მოუთხოვიათ ფულის ანუსულ ისეთი რამე, რაც აი რაღაცას გადა. ძალიან ბევრ რამის არ გავაკეთებ. ისეთ პრინციპებს და ისეთ ღირებულებებს, რაც მე მიმაჩნიებ ჩემ პრინციპებად და ჩემ ღირებულებებად, არ გადაუხოვ არასდროს. ნუ ახლა თუ ეს იქნება ჩემ ნებაზე დამოკიდებული და არა იმაზე, რომ ვარ მეთოდები, რითაც ძალიან ბევრ რამის დააკეთებინებენ ადამიანს სამწუხაროდ, თუმცა ძალიან ბევრ რამეზე უარს არ უთქვი. არ ვფიქრობ მაგაზე ქალად რომ დაუბადებულიყავ, იმიტომ რომ საერთოდ არ მჯერა არც წინა ცხოვრების, არც მომავალი ცხოვრების ამ სამყაროში. ეგეთი რაღაცების არ მწამს, აქედან გამომდინარე არ ვფიქრობ რომ ქალად. ქალად რომ დაუბადებულიყავ, ნუ რა არ არის. ვიქნებოდი რაღაც რაღაც კეითი, არ ვიცი. არ ვფიქრობ, ამიტომ არც მიფიქრია ეგეთ რამეს. გაუცხებიან თუ ერთ დღეს ვიტყვი რომ მე დავანებებ თავს მუსიკას. იმიტომ რომ ეგეთ რამეს არასდროს ვიტყვი და ამიტომ ეგ თუ თქვი, ესე იგი იქ რაღაცაზე უნდა შეიტანო ეჭვი, ვთქვათ, ჩემს სულიერ მდგომარეობაზე და შეიძლება რაღაცა სადმე ფსიქიატრიულშიც კი დაჭირდეს საქმე, იმიტომ რომ მაგას არ ვიტყვი.